მოგესალმებით პატივცემულო გულშემატკივრებო. დღეს ესტაფონის მიხეილ სალაძის სპორტული დარბაზი მასპინძლობს საქართველოს 29 ეროვნული ჩემპიონატის დასავლეთ ზონის მე-7 ტურის მე-5 შეხვედრას, რომელშიც ერთმანეთს ხვდებიან წყალტუბოს პრომეთე და სამტრედიის სამტრედია. გაგაცნობთ მოასპარეზე გუნდების შემადგენლობებს. წყალტუბოს პრომეთე, რომელიც თამაშობს წითელ მაისურებსა და წითელ ტრუსებში. გუნდის თავი, ნომერი 10, გიორგი ხელაძე. Ნომერი 1, გიორგი აფხაძე. Ნომერი 3, რომან ბაბუნაშვილი. Ნომერი 4, ნოდარ ბაბუნაშვილი. Ნომერი 5, ლევან ჯიმშელეიშვილი. Ნომერი 6, ნური ნიჟარაძე. Ნომერი 7, ზურაბ მუკმანიანი. Ნომერი 8, გიორგი მეტონიძე. Ნომერი 9, ირაკლი ქაშიბაძე. Ნომერი 11, თორნიკე დარსაველიძე. Ნომერი 12, ნუგზარ კოვზირიძე. Ნომერი 15, მიხეილ გველესიანი. Ნომერი 16, იური სილაგაძე. Ნომერი 13, გიორგი შვანგირაძე. გუნდის მთავარი მწვრთნელი გახლავთ ნუე გოგიძე. მწვრთნელი გელა ჯანელიძე. Სამტრედიის სამტრედია, რომელიც თამაშობს მწვანე მაისურებსა და შავ ტრუსებში. გუნდის კაპიტანი, ნომერი 3, გიორგი ხომერიკი. გუნდის კაპიტანი, ნომერი 5, მალხაზ ადამია. ნომერი 6, გიორგი აფრიდონიძე. ნომერი 8, ვახტანგ ხელისუფალი. ნომერი 9, თემურ თევზაძე. ნომერი 10, გიორგი ნადირაძე. Ნომერი 11, რევაზ დიდია. Ნომერი 12, ალექსანდრე ხონელიძე. Ნომერი 13, დემეტრე მანაგაძე. Ნომერი 15, დავით ქავზინაძე. Ნომერი 16, ლაშა ფახურიძე. Ნომერი 12, ლუკა შველიძე. გუნდის მთავარი მწვრთნელი გახდათ გიორგი ხელისუფალი. მწვრთნელები: ავთანდილ ქავზინაძე, დავით დუნდუა. Ხევანდელ მარცხს ემსახურებიან ახალგაზრდა კატეგორიის არბიტრები: ნიკო და თამაზ კევლიშვილები. ხევანდელი მარცხის დელეგატი გახლავთ საერთაშორისო კატეგორიის დელეგატი ლევან გელაშვილი, საქართველოს ხელბურთის ფედერაციის დელეგატი ვახტანგ ბერიაშვილი. პატივცემულო გულშემატკივრებო, ხევანდელ მარცხში წყალტუბოელთა მეცხრე ნომერი ირაკლი ქაშიბაძე გახლავთ იუბილარი. თქვათ მიულოცოთ. მაშასე, პატივცემულო გულშემატკივრებო, თქვენ ახლა მოისმინეთ ორთავე გუნდის შემადგენლობები. როგორც მოგახსენეთ, ზესტაფონის მიხეილ სალაძის სპორტული დარბაზი დღეს მასპინძლობს საქართველოს 29 ეროვნული ჩემპიონატის დასავლეთ ზონის მე-7 ტურის მატჩს, რომელშიც ერთმანეთს ხვდებიან წყალტუბოს პრომეთე და სამტრედიის სამტრედია. ეს გუნდები მიმდინარე ეროვნული გათამაშების აუცაიდერები არიან. ისინი სატურნირო ციკლში მე-7 მერვე საფეხურებს იყოფენ, თუმცა განსხვავება მათ შორის ის არის, რომ მხოლოდ ერთი ქულა და ალბათ თქვენთვის სულაც არ შეიძლება იყოს მოულოდნელი ის, რომ ძალიან დაძაბული, ძალიან საინტერესო მატჩს ვიხილავთ დღეს ორთავე გუნდის შესრულებით. მართალია, მათ ფინალურ უთხოვში მოხვედრის შანსი დაკარგული აქვთ, თუმცა ალბათ ჩემპიონატის აუცაიდერობა და ჩემპიონატის საწურულო ციკლში ბოლო ადგილზე დასრულება არც ერთი გუნდისთვის სასურველი არ არის. მართალია, კიდევ დარჩენილი არის ერთი ტური,
მესამე წლის საერთო ტური ამ გუნდების მონაწილეობით, სადაც ისინი აღმოსავლეთის ზონის გუნდებში ხვდებიან და იქაც ბევრი რამ გაერკვა, მაგრამ დღევანდელ მატჩში, რომელი გუნდის მიაღწევს წარმატებას, ალბათ ამას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს და აი ხედავთ ახლა მატჩს სამტრედიალი ხელბურთელები დაიწყებენ. ბურთით გახლავთ მათი მეცხრე ნომერი თევზაძე. ის შეიყვანს ბურთს თამაში. გავველოდოთ ამ შეხვედრის მატჩის დაწყების შესახებ სიგნალი. მატჩის არბიტრა სამტრედიალი ხელბურთელები იწყებდნენ შეტევას, თუმცა როგორც აღმოჩნდა ის ტაბლო არ ჩაერთო. და მატჩის არბიტრი იძულებული გახდა თამაში შეეწყვიტა. რაღაც პრობლემები არის ტაბლოსთან დაკავშირებით, ალბათ მოგვარდება ეს ტექნიკური პრობლემები მალე და შეხვედრის გაგრძელებასაც მალე მოახერხებენ. ორთავე გუნდები. აი ხედავთ მატჩის დელეგატი. სტილოს ამ პრობლემის აღმოფხვას. მანამდე კი მე მანამდე მოგახსენებთ, რომ ეს ზესტაფონში მიმდინარე მატჩებიდან რიგით მეხუთე გახლავთ. ეს ტური 11 და 12 მარტს დაიწყო, 11 მარტს დაიწყო. დიახ, მოგვარდა ტაბლოს პრობლემა. დაიწყეს გუნდებმა შეტევა. სამტრედიალი ახლა შეტევაზე. კარბენი სამტრედიალი ხელბურთელებისგან ტრაპტო შეტევაზე გადადიან წალტობოს გუნდი, ველესიანი. აფშანი ურად ეთამაშა ახლა სამტრედიალთა გუნდის კიპერმა, თუმცა სამწუხაროდ იქ წესის დარღვევას ჰქონდა ადგილი, გაფრთხილება მიიღო სამტრედიალთა ეთ 11 ნომერმა. ეს გახდათ ადამია. ეს დიდია. გოლი გიორგი ხელაძე ნომერი 10 წყალტუბო. დააწინაურა გიორგი ხელაძე მეხრა წყალტუბოელთა გუნდი. სამტრედიალები გადადიან შეტევაზე და კიდევ ერთი წესის დარღვევა, კიდევ ერთი გაფრთხილება გასავლელიზე და გასავლელიზე მიიღო გაფრთხილება და ამჯერად 17-მეტრიანი დაინიშნება წყალტუბელთა კარში. ხედავთ ალბათ 17-მეტრიანი სეივი შეასრულა, შენიერი სეივი შეასრულა ახლა იური სილაგაძე. სეივი ურისილაგაძე. 7 მეტრიანის გამოყენება ვერ მოახერხა სამტრედიელთა მეცხრე ნომერმა. დიახ, შენ ურად ითამაშა ამ შემთხვევაში თევზაძე და ურისილაგაძე და ანგარიში კვლავ 1-0 გახლავთ. მაგრამ ბინარო კვლავ წესის დარღვევას აქვს ადგილი. სამტრედიალი ხელბურთელების შესრულებით დარტყმა და არის გაათანაბრეს სამტრედიალმა ხელბურთელებმა ანგარიში. ეს გახლავთ მათი მესამე ნომერი გიორგი ხომერიკი. გოლი სამტრედია გიორგი ხომერიკი ნომერი 3 ანგარიში 1-1. გაათანაბრდა ანგარიში. წყალტუბოელები გადადიან შეტევაზე. ჯიმშელეიშვილი აქეთ ხელაძის მისამართით გააკეთა გადაცემა კვლავ ჯიმშელეიშვილი ხელაძე. დაჯარიმდნენ მის წინააღმდეგ სამტრედიალი ხელბურთელები. გაათამაშეს ველესიანი ხელაძე, ჯიმშელეიშვილი, დასაველიძე. კვლავ ჯიმშელეიშვილი ხელაძე ცდილობს შეტევაზე გადასვლას, მაგრამ კვლავ შეაჩერეს მისი შეტევა. ჯიმშელეიშვილი ხელაძე ცდილობდა ხელაძე ახლა შეტევას გადაცემა ჯიმშელეიშვილის მიმართულებით და კიდევ ერთი 9 მეტრიანი კვლავ დაჯარიმდნენ სამტრედიალი ხელბურთელები. ხელაძე ხაზზე აკეთებდა აი გადაცემას გველესიანის მიმართულებით, ვერ მოახერხა ეს საფი კონჩატევა და არაზუსტი გამოდგა ახლა მათი მეკარი შველიძის გადაცემა. ხუთი კვლავ წყალტუბოელი ხელბურთელები დარჩნენ. ხელაძე და მის წინააღმდეგ თამაშისას დაჯარიმდა ახლა ხონელიძე. გაფრთხილება ხონელიძე. გაფრთხილება ხონელიძე ნომერი 12 სამტრედია. ვერ შეინარჩუნეს ახლა, ვერ მოახერხეს წალდოველმა ხელბურთელებმა ბურთი შენარჩუნება. დაკარგეს ბურთი დიდია,
გაათამაშა ექშელიძესთან. აფრიდონიძე. აფრიდონიძე. დიდია. აა დიდია დაკარგა ერთი მომენტი ბურთით, მაგრამ მოტოტები კონდისკალ ბურთელისგან კრავმას დაუბრუნდა. ამასობაში მიმდინარეობს შეხვედრის პირველი ნახევრის მეხუთე წუთი. ანგარიში კრავ 1-1-ია. სამტრედიელთა შეტევა და ჯარიმდებიან იქ. სამტრედიელი მეცხრე ნომრის ირაკლი ქაში. მეცხრე ნომრის დემურთევზაძის წინააღმდეგ და სამტრედიელების შეტევაზე. აფრიდონიძე. დიდია. და კიდევ ერთი უხეში თამაში აქვს დიდიას წინააღმდეგ. და გველესიანი აღფილება მიიღო გველესიანმა. გამთხილება გველესიანი ნომერი 15 ხალტურო. ხედავთ ალბათ პირველ წუთებში ორთავე გუნდის ხელბურთელები ძალიან შედაჯარიმდებიან. იმ შემდეგაც საჯერს ორივე გუნდის წინ ორ-ორი ხელბურთელის გამთხილება მოუწიათ. ალბათ იცით განმეორებით წესის დარღვევით შემთხვევაში ისინი ორწუთიანებით დაიჭებიან. აქ უკვე ორწუთიანი გაძეება სამტრედიელთა რიგებში. ვახტანგ ხელისუფალმა დატოვა მოედის ფარგლები. გაძევება ხელისუფალი ნომერი 8 სამტრედია. შეხვედრის მეექვსე წუთი, ანგარიში კლავ უცვლელი 1-1. სამტრედიელები კაცნაკრული დარჩნენ ახლა მოედანზე. წყალტობელთა შეტევა იწყება. ხელაძე, ნახოთ შეძლებენ თუ არა წყალტობელები ამ შემთხვევაში ამ უპირატესობის გამოყენებას, არა ხაზზე დაადგა აი მათმა ხელბურთელმა ფეხი. ეს გახლავთ მეტონიძე. დაიკარგა ამ შეტევის ორგანიზების შანსი და სამტრედიელები დარჩნენ ბურთით. ისინი ალბათ ახლა პოზიციურ შეტევას განახორციელებენ, შეცდებიან რა შეიძლება გაიყვანონ დრო, როგორც იცით ისინი კაცნაკრულები არიან მოედანზე და ჩაათამაშე მემბოც ბოლომდე, შემდეგ კი როდესაც გზაჟი მიანიშნებს უკვე თუ ბოლო შეტევის ბოლო წუთებს ალბათ მაშინ განახორციელებენ შეტევას, დაჯარიმდნენ აქ თევზაძის წინააღმდეგ წყალტუბოელები. ხომერიკი შეუტია, ხომერიკმა დარტყმა და არის დაწინაურდნენ კაცნაკრული მყოფი სამტრედიელები ანგარიში. გოლი ხომერიკი სამტრედია ნომერი 3 ანგარიში 2-1 სამტრედიის სასარგებლოდ. შეტევა კიდევ ისევ ფეხი დაადგა მეტონიძე მხაზე, კიდევ ერთი შეტევის შანსი დაკარგეს. სიცხობრივ უპირატესობაში მყოფმა წყალტუბოელებმა კვლავ სამტრედიელთა შეტევა. დიდია აფრიდონიძე. კვლავ აფრიდონიძე. აქეთ შეტევაში თავდა ადამიანს, ადამიან კვლავ დიდიას უკვესა. დაკარგა ადამიან ბურთი. წყალტუბოელთა სწრაფი კონჩეტევა. ველესიანი მეტონიძე. შეუტია მარჯვენა ფრთიდან მეტონიძემ და ააცილა ბურთი კარს. შეხვედრის მერვე წუთი მიმდინარეობს. ანგარიში 2-1-ია სამტრედიელთა სასარგებლოდ. აქ კიდევ ერთი შეჩერება თამაშისა. შეხვედრის დელეგატი მიუთითებს, რომ სამტრედიელთა მეხუთე ნომერმაც რაღაც წესი დაარღვია და ამისათვის, როგორც აღმოჩნდა, მაბ უენის ფრაგლები დატოვა თამაშის დროს და ორ წუთიანში გააძევეს კიდევ ერთი სამტრედიელი ხელბურთელი. გაძევება რევაზ ადამიან, მალხაზ ადამიან ნომერი 2 სამტრედია. 4 ხელბურთელის დარჩენ ახლა ისინი ბურთით. ვერ გაერკვა შეხვედრის არბიტრი თუ ის გაშემოაყვანიას ბურთ თამაში. კი აქ გადაწყდა რომ ბურთი თამაში ისევ სამტრედიელმა ხელბურთელებმა უნდა შემოიტანონ. შელიძე ბურთით. 6-4 არიან ამ წუთში. არა, დაბრუნდა ახლა მოედანზე მანამდე გაძევებული ვახტანგ ხელისუფალი. უკვე 6-5-ზე უტევენ ახლა სამტრედიელები. კიდევ ერთი წესის დარღვევა. და მათი მეცამეტე ნომერი, წყალტუბოელთა მეცამეტე ნომერი გიორგი შონგირაძე იქნა გაფრთხილებული. გაფრთხილება ნომერი 13 წყალტუბო გიორგი შონგირაძე.
შეტევაზე გადადიოდნენ, ახლა სწრაფ შეტევაზე გადადიოდნენ, დაჯარინდნენ, იქ არაფერი წესის დარღვევას არ ქონია, როგორც თვითონ კარგიტი კიდევ ერთი შეტევა. Да, и девятый голи. Голи у Ахтан Хелисупали Сампреди, Ангариши Самитерти Сампреди и Сасаргиблот. Тогорц хедав. Ачмада Ангариши Дахта Самитори, Самитори. Голи Михаил Голесиани Цхалтубо, Самитори, Сампреди и Сасаргиблот. Самтрадиали Хелбуртелеби, да ухажат тамошевен, мати меруен умристина амдек. Бактан Хелисупали агмошта. Я так же дарвазис. Омерики цина амдек иргова часи. Чевзадзе, Омерики. Придонизис и Рандек у Сеша Тамашове. Аджарин Лена Придонизис и Рандек. Хемзадзе. А Придонизе. Шеутия Придонизе. А кетчете ваши аргачарто. Адамия. Тунца Буртик Зельма Моигерия. Ангариши Праваршет Шила. Шеходрис Миятецути. Ангариши Асами Тори. Сам предъел Тасасар Геблот. Хеладзе, Ким Шелейшвили, Тарсавелидзе, Клав Хеладзе, Ким Шелейшвили, Тарсавелидзе, Тарсавелидзе, Шеутия, Таргата, Ангариши, Гатанабда. Толи Тарсавелидзе, Тхалтубо, номер 11. Тогор Цхеда, Ангариши, Гатанабда, Сами, Сами, Ори Голи. Сам предел там. Куди еще Мадьяна Баши Георгий Хомерик Саус Катанили. Эрти Вахтан Хелисупал Сколо. Мац Алту Гуэльтари Гепшики. Кито Голи Георгий Хеладзе. Торнике Дарса Уэльдзе да Михаил Гуэлесиан Мави Итвалес. Сами Сами. Кидев Эрти Цхнометрияни. Та Тамаши Менихлам Цхнометриян. Сам предел и Хелбуртелеви. Апридонидзе. Идия. Шеутия Дидиям Чаутра. Масис Кадацема Хеладзе. Слаб кончете его загадать. Хеладзе, а джобем стуара еще лидзе. Так, вода. Халтубо дацина уда. Ангариши гахла вот хитсами. Халтубо сасар геблот. Голи. Георгий Хеладзе. Халтубо. Ангариши от хитсами. Халтубо сасар геблот. Видит мне уре голи. Мы итвал от гемандел матчи Георгий Хеладзе. Та сакутари гундис дацина ура. Амасобаши. Гуэдазе гунде битанабари шамадгенло битим попребиян. Сини танабари шамадгенло битам зелебен тамас. Да, и сини атамаши венеха. Адирадзе, Хомерики, Хомерики, Касис Даргова, Хомерики сина амдег. Армис самас, так савелидзе. Саджари моши шутри сашуалеба. Ухоши тамаши Апридонидзе сина амдег. Идеверти Касис Даргова, Апридонидзе. Надирадзе, Надирадзе, кай тамаша и каргат, там шуэнири тамаши, як, юри, силагадзе, спедан, сейви, юри, силагадзе, халтубо. Та джарик денекла, тактикури джари ма айгес, сам предиэл махер буртелем ма, армиси, страпи контршете визган хорчиэл виса шуалеба. Халтубо спрометес хел буртелем ста, эхла позицию шете вас, ицхэбен, халтубели хел буртелеби. Ким Шелейшвили, Тарсавелидзе, Ким Шелейшвили, Хеладзе, Ким Шелейшвили, Тарсавелидзе, Кет Метонидзе, Марджуэна Франгзе, Кет Хеладзе, Хазе, Каргат, Каргига, Дацема, Гагет, Эха, Голеси, Анис, Миса, Мартит, Тунца, Шани, Уради, Тамаша, Шелидзе, Та, Сейви, Шелидзе, Сампредия, Агда, Карга, Бурти, Адамиям, Хеладзе, Колом де Ибджола, Артва Бурти, Сантре Диел Хелбуртелс.
როგორც ხედავთ დარიგებებს აძლევს ახლა სამტრედიელთა გუნდის მაცხალტობელთა გუნდის დამრიგებელი საკუთარ ხელმურთელს ხელაძეს მიუთითებს რომ არ შეიძლება თავე უნდა იყოს მათი შეტევები მართალია წალტობა ანგარიში წინ არის 4-3 კლავ კარგი სეივი შოლიძის შესრულებით და ანგარიში კლავ არ შეცვლა სეივი შოლიძე სამტრედია აფრიდონიძე კლავ აფრიდონიძე არ მისაგველესიან მამას სწრაფი შეტევის განხორციელების საშუალება დაჯარიმდა მის წინააღმდეგ თუმცა წესის დარღვევას ადგილი არ ჰქონია როგორც არბიტრმა მიუთითა 9 მეტრიანი დაინიშნა უკვე სამტრედიელი ხელბურთელები გაათამაშეს ბურთი აფრიდონიძე ადირაძე შენიერი თამაში იურის ელაგაძის ხელან სეივი იურის ელაგაძე ხალტუბო შეხვედრის პირველი ნახევრის მე-14 წუთი მიმდინარეობს ანგარიში უკვე კარგახანი არ შეცვლა კლავ 4-3 დაახლოებით 4 წუთია ბოლო 4 წუთი ტაბლოზე ეს ანგარიში ფიქსირდება 4-3 წინ წყალტუბელი ხელბურთელები არიან ისინი ათამაშებენ ახლა ბურთს ისინი გადადიან შეტევაზე იხოშად ითამაშეს აქ გველესიანის წინააღმდეგ როგორც ხედავთ თავიდან არბიტრებმა ცოტა თამაშის დაწყნარების მიზნით რამოდენიმე გაფრთხილება მისცეს ხელბურთელებს ორჯერ ორწუთიან გაძევებაში ხელისუფალი და ადამიანს კი გაუშვეს მაგრამ შემდეგ უკვე ნელ-ნელა თამაში დამშვიდა დარტმა ველესიანის მხრიდან თუმცა არბიტრმა მიანიშნა რომ ბურთი უნდა გათამაშებულიყო და ისე უნდა გაეგზავნა კარის შარჩოში თან მიუთითა ადგილი თუ საიდან უნდა გათამაშდეს ეს 19 მეტრიანი გველესიანი უკან ჯიმშელეიშვილის უპასა ხელაძე გადაცემა ხაზზე და ბურთი ძელს ხვდება ბეტონიძის შეტევის შემდეგ ბურთი ძელმა მოიგერია სამტრედიელები ბურთით ადირაძე ხომერიკი ხაზზე გადაცემა გააკეთა იქ თევზაძის მისამართით ვერ დაიმორჩილა თევზაძე ბურთი და კლავ ერთი შეტევის შანსი დაკარგეს აიწყო შეხვედრის პირველი ნახევრის მე-16 წუთი 4-3 წალტუბოს პრომეთეს სასარგებლოდ ისინი არიან ანგარიში კლავ წინ ხედავთ ალბათ ნაკლებ ძალიან დაბალ შედეგიანი მატჩი გვაქვს დღეს რაზეც რაც იმას მეუნიშნებს რომ მატჩი ძალიან დაძაბულია ძალზე საინტერესო დაძაბულად მიმდინარეობს მართალია ორი გუნდის ხმდუტელები იბრძვიან მაგრამ გამაგვირგვინებენ ხაზაში ისინი მეტოქეების გუნდის კარების თალაშოს ვერ ახერხებენ და სწორედ ამით არის გამოწვეული რომ ანგარიშ ტაბლოზე უკვე შეხვედრის მე-16 წუთზე მხოლოდ 4-3-ია ათამაშებს წალტუბო ბურთს ხელაძე ჯიმშელეიშვილი ხაზზე გადაცემა გველესიანის მიმართულებით და 7 მეტრიანი დაინიშნა წალტუბო სამტრედიელთა კარში ხოლო 2 წუთით გაძევებული იქნა სამტრედიელთა მე-12 ნომერი ალექსანდრე ხონელიძე გაძევება 2 წუთით სამტრედია ხონელიძე ნომერი 12 7 მეტრიან შეასრულებს ახლა გიორგი ხელაძე გუნდის ბომბარდირი და წამყვანი ხელბურთელი რომელსაც 2 გოლი აქვს გატანილი დღევანდელ მატჩში და მშვენივრად ითამაშა ეს ახლა სეივი ლუკაშველიძე 22 სამტრედია არმის საშველიძემ ახლა 7 მეტრიანის გამოყენების საშუალება ხელაძეს ანგარიში კვლავ უცვლელია 4-3 სამტრედიელები 5 კაცით იმყოფებიან ახლა მოედანზე ისინი გადადიან შეტევაზე უტევდა ხომერიკი კარგად მის წინამდე წესი დაარღვია ბაბუნაშვილმა ნოდარ ბაბუნაშვილმა კიდევ ერთი 9 მეტრიანს გაითამაშებენ სამტრედიელები შეტევა ნადირაძე და კიდევ ერთი წესის დარღვევა კიდევ ერთი 9 მეტრიანი გაითამაშეს თავზინაძე ხომერიკი შადადის შეტევაზე და არტა ხომერიკმა და აცილა კარს გასკერის წინ ისილაგაძე ზუგდას კაპიტონ შეტევის ამოწება არ გამოუვიდა თუმცა ხელაძე გადადის შეტევაზე აქეთ კადარჩატო მარცხენა ფრიდან მეტონიძე რომელიც ხშირად იცვლის ფრანგებს უკვე აქსის მარცხენა ფრიდან უტევდა თუმცა მისი დარტყმის შემდეგ ბურთი ძელმა მოიგერია და ანგარიში კვლავ უცვლელია შეხვედრის პირველი ნახევრის მე-17 წუთი 4-3 წალტუბოს პრომეთეს სასარგებლოდ აფრიდონიძის წინააღმდეგ აჯარინდან წალტუბელი ხელბურთელები გაათამაშეს ხომერიკმა ცენტრში გადმოინაცვლა ხედავთ დიდია უტევს ნადირაძე უტევს აცვალეს ნადირაძემ და დიდიამ ადგილები
რომელიც კი კვლავ თავის ადგილს დაუბრუნდა. ის უტევს ახლა ხაზზე აკეთებდა გადაცემას თემზაძის მიმართულებით სწრაფი შეტევა, თუმცა არ გამოუვიდა სწორი გადაცემა სილაგაძეს. დაიკარგა კვლავ ბურთი ხომერიკი შეტევა კიდევ ერთი 9 მეტრიანი. აფრიდონიძე ნადირაძე ხომერიკი გადაცემა აქ ნადირაძის მიმართულებით ვერ შეძლო ნადირაძე მიქ ხაზზე განაგაძერთავდა შეტევაში. როგორც ხედავთ სამპრედიელ თარიგებში ხაზზე ამჯამად ხავზინაძე თამაშობს მე-15 ნომრით. ხომერიკი ნადირაძე ხელი აქვს არბით საწეული, რაც იმას მიანიშნებს, რომ ორწუთიანი გაძევება მიიღო გველესიანმა. გაძევება ორი წუთი მიხეილ გველესიანი წყალტუბო ნომერი 15. კაცნაკლულები დარჩნენ მოედანზე. წყალტუბოელი ხელბურთელები შეტევაზე სამპრედია. ხომერიკი მარჯვენა მარცხენა ფრიდან უტევდა ახლა ხელისუფალი, თუმცა შენურად ითამაშა იქ იური სილაგაძემ. სეივი სილაგაძე წყალტუბო პოზიციური შეტევა წყალტუბოელთან ფრიდან. შეხვედრის მე-19 წუთი მიმდინარეობს ანგარიში კვლავ უცვლელია 4-3. ალბათ კარგად გახსოვთ, რომ ეს ანგარიში მე-10 წუთზე იყო ტაბლოზე დაფიქსირებული. უკვე დაახლოებით 9 წუთია თქვენდელ შეხვედრაში გოლი არ გასულა. 9 წუთია ხელბურთში ასეთი შემთხვევა ხელბურთში ძალიან იშვიათად ხდება. შეხვედრის მე-10 წუთზე, როდესაც ხელაძემ საკუთარი გუნდი დააწინაურა ანგარიში 4-3, მის შემდეგ ტაბლოზე ანგარიში აღარ შეცვლილა 4-3 წინ წყალტუბოს პრომეთე გახლავთ. ხელაძე უტევდა და მისი დარტყმის შემდეგ ბურთმა დატოვა ნისფარგლები, არ გამოუვიდა სწორი დარტყმა. უცხოური პირატესობა წყალტუბოელმა სამპრედიო ხელბურთელებს, ისინი არიან შეტევაზე. აფრიდონიძე ადამია და კიდევ ერთი წესის დარღვევა აქ ნადირაძის წინააღმდეგ. ხავზინაძე ბურთით სამპრედიელთა ხაზის მოთამაშე ნადირაძე. ხომერიკი დაკარგა, კარგავდა ნადირაძე ბურთს, მაგრამ წყალტუბოელმა ხელბურთელებმა წესი დაარღვეს და ამ შემთხვევაში ბურთით ისევ სამპრედიელები დარჩნენ. აფრიდონიძე ხომერიკი შეტევა და აი შეხვედრის მე-20 წუთი ანგარიში გათანაბრდა. ხომერიკმა დღევანდელ შეხვედრაში საკუთარ ანგარიშზე მესამე გოლი მიიტანა. გოლი გიორგი ხომერიკი ნომერი 3 სამტრედია ანგარიში 4-4. გათანაბრდა ანგარიში დღევანდელ შეხვედრაში. შეხვედრის პირველი ნახევრის 21 წუთი მიმდინარეობს. ანგარიში გახლავთ 4-4. მოედანს დაუბრუნდა ხედავთ წყალტუბოელთა ლიგებში თორნიკე დარსაველიძე. მან ჯიმშელეიშვილი შეცვალა. აქ წესის დარღვევა. ველესიანის წესი დაარღვეს სამტრედიელმა ხელბურთელებმა. დარსაველიძე, კვლავ დარსაველიძე, იგი მით გადადის შეტევაზე, თუმცა არ მისცა წყალტუბოელთა მე-12 ნომერმა ხონელიძე მას ამის გაკეთების საშუალება. ამასობაში კი როგორც ხედავთ წყალტუბო სრული შემადგენლობით იმყოფება მოედანზე 6-0 და კიდევ ერთი შეტევა. გველესიანის გოლი. გოლი გველესიანი წყალტუბო ანგარიში 5-4 წყალტუბოს ასარგებლოთ. გველესიანმა როგორც ხედავთ კვლავ დააწინაურა წყალტუბო ანგარიში 5-4. შეხვედრის 22 წუთი მიმდინარეობს. სწრაფ შეტევაზე გადადიოდნენ ახლა წყალტუბელი ხელბურთელები. ბეტონიძე გახდათ ეს ხელბურთელი. კრამეტრიანი დაინიშნა. დარსაველიძე კვლავ დაჯარიმდნენ სამტრედიელები. გველესიანი გაათამაშა ეგ კარგად და ამ შემთხვევაში მეორებითი დარტყმის შემდეგ ძელი დანასხედილი ბურთი კარგად გადაზონა ბურთი კარში გველესიანმა და ანგარიში ორი ბურთიანი უპირატესობა მოიპოვა წყალტუბოელმა ხელბურთელებმა. გოლი მიხეილ გველესიანის წყალტუბო ნომერი 15 ანგარიში 6-4.
გაუთანაბრდა ამ შემთხვევაში გველესიანი სამტრედიელთან მესამე ნომერს გიორგი ხომერიკს მათ ორივე 3-3 გოლი აქვს ხევანდელ შეხვედრაში გატანილი ნადირაძე სამტრედია შეტევაზე ადამია და აქ 7 მეტრიანი დაინიშნა ხელაძე მიუხეშა ხომერიკი ემზადება 7 მეტრიანი შესასრულებლად ნახოთ უკმაყოფილო აქ შემთხვევაში სამტრედიელთა გუნდის დამრიგებელი მიუთითებს რომ წარმა და მშვენიერი თამაში აქ სელაგაძის მხრიდან სეივი სელაგაძეს წალტუბო ვერ შეძლეს აქ სამტრედიელმა ხელბურთელებმა ნომერმა 3-მა ხომერიკმა საკუთარ ანგარიშზე მეოთხე გოლის გატანა მშვენივრად ეთამაშა იური სელაგაძემ და ანგარიში კვლავ უცვლელია 6-4 ხელაძე უხეშად თამაშობენ ხელაძის წინააღმდეგ დარსაველიძე კვლავ დარსაველიძე ხელაძე გადაცემას აკეთებდა იქ დაფარულ გადაცემას ხელაძე გველესიანის მისამართით მაგრამ არ მივიდა გველესიანამდე ბურთი კვლავ 9 მეტრიანი დაინიშნა გაათამაშეს გველესიანმა და ხელაძემ ბურთი ხელაძე კვლავ გველესიანს გაუთამაშა ხაზზე გველესიანის წინააღმდეგ კვლავ უხეში თამაში კიდევ ერთი 9 მეტრიანი ხელაძე აკეთ კარგად უპასა გაგრძელდა და მეხუთე ნომერს ფიმშელეიშვილს და კიდევ ერთი გოლი გოლი წალტუბო ანგარიში 7-4 გოლის ავტორი ნევან ჯიმშელეიშვილი 7-4 სამბურთიანი უპირატესობა პირველად დააფიქსირეს წალტუბოელმა ხელბურთელებმა დღევანდელ მატჩში კვლავ ისინი არიან შეტევაზე კი ბურთი ფეხზე მოიქცა დასავლელიძემ 9 მეტრიანი გაათამაშეს ჯარიმა სამტრედიელებმა ისინი არიან შეტევაზე ხომერიკი ნადირაძე აფრიდონიძე აფრიდონიძე ცდილობს შეტევას არ მისცეს სამი საშუალება წალტუბოელმა ხელბურთელებმა გაათამაშეს ხავზინაძე აფრიდონიძე ნადირაძე ხომერიკი კვლავ ხომერიკი შეტევაზე ნადირაძე ცდილობდა იქ ბურთი ჩაჭას ხელაძე ვერ მოახერხა ამის გაკეთება სამტრედიელები დაჩნდნენ ბურთით ხავზინაძე აფრიდონიძე ნადირაძე ხომერიკი დაჯარიმდნენ ხომერიკის წინააღმდეგ შეხვედრის პირველი ნახევრის 26 წუთი ანგარიში არის 7-4 წყალტუბოს პრომეთეს სასარგებლოდ ისინი არიან ანგარიში წინ და კიდევ ერთი 9 მეტრიანი ხომერიკი ნადირაძე შეუტია ნადირაძემ თუმცა წესი დაირღვა იქ ნადირაძის წინააღმდეგ და გველესიანი გააძევეს 2 წუთით გაძევებ გველესიანი ნომერი 15 ალტუბო 2 წუთით და ტაიმაუტი აიღო აქ სამტრედიელთა გუნდის დამრიგებელმა ის გაბრაზებულია საკუთარ გუნდის ხელბურთელებზე 7-4 მარცხდება მისი გუნდი შეხვედრის პირველი ნახევრის 26 წუთი მიმდინარეობს სამბურთიანი უპირატესობით წინ არიან წალტუბელი ხელბურთელები მე კი მანამდე მოგახსენებთ იმას თუ რამდენი ხელბურთელი ხელბურთელის ანგარიშზე რამდენი გოლი არის გასული მიხეილ გველესიანის წალტუბოელთა 15 ნომერის პრომეთეს მიხეილ გველესიანის ანგარიშზე 3 გოლია დღევანდელ შეხვედრაში ასევე 3 გოლი მიითვალა სამტრედიელთა მესამე ნომერმა გიორგი ხომერიკმა ორი გოლის ავტორი გახლავთ გიორგი ხელაძე თითო გოლი კი გაიტანეს ლევან ჯიმშელეიშვილმა წალტუბოელთა მეხუთე ნომერმა და თორნიკე დარსაველიძემ ასევე ერთი გოლი ვახტანგ ხელისუფალის ანგარიშია სამტრედიელთა მხრიდან 7-4 სწორედ შეხვედრის პირველი ნახევრის 26 წუთზე ეს ანგარიში ფიქსირდება ტაბლოზე წალტუბოს პრომეთეს სასარგებლოდ აი გასულდა წუთშესვენების დრო ალტუბელი სამტრედიელი ხელბურთელები გაათამაშებენ ბურთს ხაშებაძე დაუბრუნდა ეხლა სამტრედიელთა რიგებს როგორც ხედავს ხაზზე ის თამაშობს აფრიდონიძე
ფრიდონიძე. ნადირაძე შეტევა გაათამაშებს შენელათა გასაფრედიერ მაგერბურთელებმა გოლი და ანგარიში 7-5 გახდა. გოლი გიორგი ნადირაძე ნომერი 10 სამტრედი ანგარიში 7-5 ალტუბოს პრომეთეს სასარგებლოდ. გიორგი ნადირაძე საკუთარ ანგარიშზე პირველი ბურთი მიითვალა დღევანდელ შეხვედრაში. 7-5 7-5 ასეთი ანგარიში თამარცხებს ალტუბოს პრომეთე დღეს. მეტოქე საკუთარ მეტოქეს გასავლელიძე ხელაძე ხელაძის წინააღმდეგ უხეშად თამაშობენ როგორც ისე წყალტუბოელთა გუნდი ამ დროისათვის კაცნაკლული იმყოფება მოედანზე ისინი ხუთი ხელბურთელით უტევენ გასავლელიძე გაძევებული გახლავთ მიხეილ გველესიანი წყალტუბოელთა მე-15 ნომერი ხელაძე ხელაძე უტევს კიდევ ერთი 19-მეტრიანი. ხელაძე გასავლელიძე. ბოლო შეტევის საშუალება აქვს ეხა წალტუბოელ ხელბურთელებს. ხელაძე უტევს მოხდა ეგ ფუთი. ოიგერიეს ამდენ სტრაპკონ შეტევაზე გადადის ეხა სამტრედია. დაკმადა კიდევ ერთი გოლი მიითვალეს აქ სამტრედიელმა ხელბურთელებმა. ეს გახლავთ მათი მერვე ნომერი გიორგი ხელისუფალი და ორწუთიანი გაძევება თუმცა არა როგორც მეანიშნებს აქ ორწუთიანი გაძევება ეთია ორწუთიან გაძევებაში გაუშვა აქ ატუბულთა მე-5 ნომერი ლევან ჯიმშელეიშვილი და 4 კაცი დარჩნენ ახლა გოლი ვახტანგ ხელისუფალი სამტრედია ნომერი 8 ანგარიში 7-6 ხალტუბოს პრომეთეს სასარგებლოდ 4 კაცით აღმოჩნდა ესენ წალტუბელი ხელბურთელები მოედანზე. ორი ხელბურთელი ყავთ ახლა გაძევებული. წალტუბელი ხელბურთელებს. გაძევება ლევან ჯიმშელეიშვილი წალტუბო ნომერი 5 ორი წუთი. იახ 7-6 გახლავთ ანგარიში. ორი ხელბურთელი ყავდა წალტუბოელ ხელბურთელებს გაძევებული, თუმცა მიხეილ გველესიანი დაუბრუნდა მოედანზე, ისინი ახლა კვლავ 5 წუთით გააგრძელებენ შეტევას. ხელაძე. გასავლელიძე. გასავლელიძე. ხელაძე. ხელაძე ხაზი აკეთებდა გველესიანის მარტულებით, გაცემ გაკეთებას. დაჯარიმდნენ იქ სამტრედიელი ხელბურთელები. შეხვედრის 28 წუთი. ანგარიში გახლავთ 7-6. აქ მოყოლებას გამოხატავს ხალბულთა თავარი მწვრთნელი რამოდენიმეჯერ და მატჩის დელეგატისგან იღებს გაფრთხილებას. სკრაფ შეტევაზე გადადიან სამტრედიელი ხელბურთელები ხომერიკი თემზაძე შეტევა და სილაგაძე თამაშობს. ხელი არის კარგად, თუმცა კიდევ ერთი გაძევება, კიდევ ერთი გაძევება. ამჯერად უკვე მეტონიძე გააძევეს 2 წუთი და კიდევ ერთი 17-მეტრიანი. გაძევება გიორგი მეტონიძე წალტუბო ნომერი 8 2 წუთით 17-მეტრიანი შესასრულებლად ემზადებიან ახლა გაფრთხილება მიიღო აქ წალტუბოელთა გუნდის დამრიგებელმა გაფრთხილება ნუეგოგიძე წალტუბოელთა მთავარი მწვრთნელი 17-მეტრიანი შესასრულებლად ემზადება აქ ხელისუფალი და კიდევ ერთი გოლი ხელისუფალის მხრიდან კიდევ ერთი გოლი მიითვალა მან და ანგარიში საყაი მოა ტაბლოზე გოლი ვახტანგ ხელისუფალი სამტრედია ანგარიში გათანაბრდა 7-7 შეხვედრის 20-ია სამბურთიანი უპირატესობა ამოუქაჩეს სამტრედიელმა ხელბურთელებმა მეტოქეს და წალტუბო ისევ 4 კაცით არის მოედანზე ორი ხელბურთელი ყავს გაძევებული კიდევ ერთი 7-მეტრიანი 29 წუთი ანგარიში თანაბარია 7-7. როგორც იცით, ამ მატჩში წალტუბოელი ხელბურთელები წინ იყვნენ 7-4, თუმცა ისინი რამოდენიმეჯერ აღმოჩნდნენ კაცნაკლული მოედანზე, ის გამოცაც სამტრედიელმა ხელბურთელებმა რამოდენიმე კონჩეკების შედეგად მოახერხეს ანგარიშის გათანაბრება, აქ ჯიმშელეიშვილის დაუბრუნდა მოედანს და წალტუბოელი ხელბურთელები მოედანზე სრული შემადგენლობით იმყოფებიან. შეტევა არა 5 კაცით იმყოფებიან ისინი მოედანზე ერთი ხელბურთელი კლავ გაძევებული დაფარული დარტყმა სახორციელებდა ახლა ხელაძე არ გამოუვიდა მას ეს დარტყმა გველესიანი ხელაძე კლავ შეტევა ხელაძე
ცდილობდა ის საჯარიმოში შესვლას, მაგრამ ვერ მოახერხა. Верше არ შეუშვეს ზონაში ხელაძე. ხელაძე დარტყმა შენიურად თამაშობს შველიძე სამტრედიელთან გოლკიპერი. Сейვი შველიძე სამტრედია. Сафи კონჩეტევა და გააცილა ეხა ხელისუფალმა ბურთიკას. Силагадзе, ხელაძე და ამოცობაში დასრულდა პირველი ნახევარი, დასრულდა ის გაგარიში 7-7. Ჩვენ ცოტა 10-12 წუთი შევისრუნოთ და განვაგრძოთ ეს მეტად საინტერესო მატჩი, რომელიც მეტად დაძაბულად და საინტერესო წარიმართა მთელი პირველი ნახევრის განმავლობაში. დროებით პატივცემულო გულშემატკივრები.
გადავწიწება მატჩის მეორე ნახევარი, ამზადებიან გუნდები მოედანზე შემოსასვლელად. Matchisa, Khaltobus Prometheusa da Samtredia, Samtredia Shoris, Sakartvelos 23 ეროვნული ჩემპიონატის დასავლეთ ზონის მეხუთე ტურის მეშვიდე ტური შეხვედრაში. Matchis პირველი ნახევრის შემდეგ ანგარიში არის ფრე 7-7. აღსანიშნავია პირველი ტაიმის შემდეგ ის ფაქტი, რომ მეათედან 19 წუთამდე ანგარიში ტაბლოზე უცვლელი იყო. Ანგარიში წინ წყალობელი ხელბურთელები იყვნენ 4-3, შემდეგ მათ კიდევ ორი ბურთის გატანა შეძლეს. დაწინაურდნენ ანგარიში საგზნობლად. 7-4 იგოვდნენ ისინი ნოტეხეს, თუმცა რამოდენიმე შემთხვევაში წყალობელი ხელბურთელები დააჯარიმდნენ. ორწუთიანი გაძევებებით გააძევეს მათი 15 ნომერი, მერვე ნომერი, მეხუთე ნომერი ჯიმშელეიშვილი ხაშიბაძე და მეტონიძე და გველესიანი. ის შემდეგადაც ისინი შეერთ მოი პირველი ნახევრის პოლოწუთებზე 4 კაცით იმყოფებოდნენ მოედანზე, რაც კარგად გამოიყენეს სამტრედიელმა ხელბურთელებმა და პირველი ნახევრის ბოლოწუთებზე მოახერხეს ანგარიშის გათანაბრება და ფრე 7-7 ფიქსირდება დღევანდელ შეხვედრაში. წყალტობოელი ხელბურთელები პროვენ ახლა ბურთს მეტონიძე გველესიანზე დაჯარიმდნენ ხელაძე გველესიანი ჯიმშელეიშვილი დარსაველიძე ჯიმშელეიშვილი ხელაძე შეტევა სამხალთუბელი ხელბურთელი დარსაველიძე ყრავ ჯარიმდებიან დარსაველიძის წინააღმდეგ მე კი იმას მოგახსენებთ რომ ეს ტური სისტაფონში 11 მარტს დაიწყო 11 მარტს გაიმართა ორი შეხვედრა ბათუმის შავი ზღვის პიჭებმა წყალტობოს გუნდი დაამარცხეს 36-26 ქუთაისი 2015-მა კი სამტრედია 49-25 უკვე 12 მარტს კიდევ ორი შეხვედრა გაიმართა სამტრედია ბათუმი 23-51 დასრულდა ხოლო წყალტობოს პრომეთე ქუთაისი კი გუშინ 25-50 დღეს უკვე მესამე ტური შეხვედრები იმართება როგორც ხედავთ პირველი შეხვედრა დღევანდელი დღის წყალტობოს პრომეთესა და სამტრედია შორის ანგარიში კვლავ პირველი ნახევრისა 7-7, მეორე ნახევრის მეორე წუთი მიმდინარეობს, აქ ხელაძე უტევდა, თუმცა არაზუსტად და შეხვედრის მეორე ნახევრის მეორე წუთი მიმდინარეობს, ანგარიში პირველი ნახევრი 7-7. ეს 7 ბურთიდან სამტრედიელთა რიგებში 4 ბურთი ვახტანგ ხელისუფლის ანგარიშია, 2 ბურთი გიორგი ხომერიკმა გაუტანა მეტოქეებს, ხოლო 1 ბურთი კი გიორგი ნადირაძემ მიითვალა. ალტობოს პრომეთეს რიგებში კი სამი ბურთის ავტორი გახლავთ მათი 15 ნომერი მიხეილ გველესიანი 2 გოლი გიორგი ხელაძის ანგარიშია თითო გოლი თორნიკე დარსაველისა და ლევან ჯიმშელეიშვილის ანგარიშია 7-7 ანგარიში შეხვედრის მეორე ნახევრის მესამე წუთი დაიწყო ბურთს სამტრედიელი ხელბურთელები ათამაშებენ ნადირაძე შეტევა შენიურად თამაშობს სიქსილაგაძე თუმცა როგორც ხედავთ აქ წესოზარღვევას ჰქონდა ადგილი გაათამაშეს ბურთი სამტრედიელზე ხევზაძემ უკან გადაცემა ნადირაძის მისამართით შეტევა კვლავ ნადირაძე ხომერიკი ცდილობს შეტევას არ მისცა გველესიანმა მას ამის საშუალება ხომერიკი გაათამაშეს ბურთი თევზაძემ და ხომერიკმა თუმცა არბიტრი მიუთითებს რომ იმ ადგილიდან არ იქნა გათამაშებული ბურთი თავიდან გაითამაშეს ხომერიკი უტევს კარგად გაითამაშა ხომერიკმა და სამტრედია დაწინაურდა შევანდეს შეხვედრაში ანგარიში 7-7 გოლი ხომერიკი სამტრედია ანგარიში 7-7 სამტრედიის სასარგებლოდ საკუთარი ანგარიშზე მესამე გოლი მიითვალა გიორგი ხომერიკმა დღევანდელ მატჩში 7-7 7-7 რომიტიან პირველად დაწინაურდნენ სამტრედიელი ხელბურთელები დღევანდელ მატჩში ანგარიში და კიდევ ერთი გოლი არ ალტობოელთან მხრიდან და ორწუთიანი გააძევეს კონზირიძე ალექსანდრე ხონელიძე სამტრედიელთა რიგებში ეს მისი მეორე გაძევება გოლი ლევან ჯიმშელეიშვილი წყალტუბო ანგარიში 8-8 გაძევება ალექსანდრე ხონელიძე სამტრედია 2 წუთით უტევდნენ აქ სამტრედიელი ხელბურთელები არ გამოვიდათ კარგი შეტევა ანგარიში კვლავ თანაბარია დღევანდელ მატჩში 8-8 1-1 გახლავთ მეორე ნახევრის ანგარიში შეხვედრის მეორე ნახევრის მეოთხე წუთი მიმდინარეობს და კიდევ ერთი გაძევება აქ სამტრედიელთა რიგებში გიორგი აფრიდონიძემ დატოვა მოედნის ფარგლები და 4 კაცით დარჩნენ 4 ხელბურთელით დარჩნენ მოედანზე ამ შემთხვევაში სამტრედიელები გაძევება გიორგი აფრიდონიძე სამტრედია ნომერი 6
ეხლა წყალდუბელთა ხელბურთელებს საკმაოდ სერიოზული საგზნობი უპირატესობა აქვს რიცხობრივად. ისინი იწყებენ შეტევის ორგანიზებას. ალბათ გახსოვთ რომ მოგახსენეთ რომ პირველი ნახევრის ბოლო წუთებზე განსხვავებული სცენარით მიმდინარეობდა შეხვედრა. წყალდუბელი ხელბურთელები ჩაბარდნენ სტადიონ ხშირად ხუთი კაცით და აი წყალდუბომეს რიცხობრივი უპირატესობა კარგად გამოიყენა დაწინაურდა ანგარიში. გოლი ლევან ჯიმშელეიშვილი წყალდუბო ანგარიში 9-8 წყალდუბოს პრომეთეს სასარგებლოდ. რიგით მესამე გოლი საკუთარ ანგარიშზე მიითვალა ლევან ჯიმშელეიშვილმა. რიცხობრივი უპირატესობა კარგად გამოიყენეს წყალდუბოელმა ხელბურთელებმა და 9-8 ისინი დაწინაურდნენ ანგარიში. სამტრედია შეტევაზე დიდია. გაათამაშა ბურთი იქ ხელისუფალთან. დიდია ისევ ბურთით. როგორც ხედავთ ამ პრედიელებს ორი კაცი ხელბურთელი აკლიავთ, ისინი ოთხი კაცით იმყოფებიან ამ შემთხვევაში მოედანზე. დიდია ომერიკი კარგი გადაცემა გააკეთა იქ შეტევა და იურის ილაგაძე მოიგერია ეს ბურთი. დიახ ვერსი ვერ დააგვირგვინეს ეს შეტევა. სეივის ილაგაძე ხალტუბო ხალტუბოელთა ორიგი შეტევის ორგანიზება. ისინი იწყებენ შეტევას ხელაძე ჯიმშელეიშვილი. პოზიციურ შეტევას ახორციელებენ. ისინი კარგად მოატკილა ხა მეტოქე ჯიმშელეიშვილმა და წყალტუბოს პრომეთე დაწინაურდა ანგარიში ორი ბურთით 10-8. გოლი ლევან ჯიმშელეიშვილი წყალტუბო ნომერი 5 ანგარიში 10-8 წყალტუბოს სასარგებლოდ. რიგით მეოთხე გოლი ლევან ჯიმშელეიშვილისა ანგარიში 10-8. ამასობაში სამტრედიელთა ერთი მოთამაშე დაუბრუნდა მოედნის პარგლებს. ისინი ახლა ხუთი ხელბურთელით იმყოფებიან მოედანზე. აი მეორე ხელბურთელიც დაბრუნდა მოედანზე. ეს ახლა გიორგი ნადირაძე და უკვე სრული შემადგენლობით იმყოფებიან სამტრედიელი და გულის მოედანზე. შეტევის ორგანიზებას იწყებს სამტრედია ხომერიკი 9-მეტრიანი. დიდია კლავ დიდია ხომერიკმა ხაზზე კარგი გადაცემა გააკეთა მეცხრე ნომერი თევზაძის მიმართულებით. სეივის ილაგაძე წყალტუბო ანგარიში კლავ უცვლელია 10-8. 10-8 წინ არის წყალტუბოელთა გუნდი. შეხვედრის პირველი ნახევრის 7 წუთი კარგი სეივი გააკეთა ეხლა შელიძემ. სეივი შველიძე სამტრედიან და ტრაფი შეტევა სამტრედიელთან ხიდან და გოლი გაიტანა ხელისუფალმა. მისი რიგით მეხუთე გოლი დღევანდელ მატჩში. გოლი ხელისუფალი ნომერი 8 სამტრედია 10-9 ანგარიში. კლავ ერთ ბურთამდე დავიდა წყალტუბოელთა უპირატესობა. დასაველიძის წინააღმდეგ უხეშობენ სამტრედიელები. ველესიანი დასაველიძე ხელაძე ხაზზე გადაცემა ველესიანის მიმართულებით ვერ დაიმტირა ბურთი ველესიანმა. სამტრედიელთა სტაფი შეტევა ხომერიკი გადადის შეტევაზე ფლანგ მარცხენა ფრთიდან ჩtildeობდა იგი ხელისუფალის ჩართვა შეტევაში თუმცა გადაცემა არაზუსტი გამოუვიდა ბურთმა დატოვა მოედნის პარგლები მეტოქე გუნდის ხელბურთელიდან და კლავ სამტრედიელები ფლობენ ახლა ბურთს. ხომერიკი დიდია კლავ დიდია ხომერიკის მართულები ცდილობდა გადაცემის გაკეთებას ვერ მოახერხა. სტრაფი შეტევაზე გადადის წყალტუბო დარტყმა ჯიმშე და მათმა მეცხრე ნომერმა ირაკლი ქაშიბაძემ ვერ გამოიყენა ორბურთიანი უპირატესობით დაწინაურების შანსი. დაკარგეს ბურთი წყალტუბოელმა ხელბურთელებმა და სამტრედია კლავ შეტევაზე. ნადირაძის მართულებით უხეშობს იქ ქაშიბაძე ხომერიკი 9-მეტრიანი კიდევ ერთი 9-მეტრიანი წყალტუბოელთა კარის მიმართულებით. დიდია კლავ დიდია გაათამაშა იქ ბურთი კარგად ნადირაძეს და დაუბრუნა ნადირაძე. სეივი იურის ილაგაძის
Save Silagadze, Altubo. Kasavalidze. Sheteva Heladze. That Heladzis Nam, the Sisar was Conrad Gilbutiteha. Altubel Helbutele with the Chevian, Sinigata Machevenam Scrametrians, Gulesiani. Atitra, Shahwad is Piro in a Harris Metzkratuti, Itureba. Sheteva Shit, Altubel Helbutele. شانی ورا دیتا ماشین گذشت حالا بود حالا تو بول مخیل بود کلما از گفتاد ماتی میاد خیلی نمری نه در بابو نشولی تا کی دوورتی گلی گایت انا حالا سانتری دیال تا میتورمیت نمری کی گازی به بولی اکنون بود نیا گازی به با الکساندر خونه لذی نمری تورمیتی سانتری دیام گلی نه در بابو نشولی نمری ات خیت حال تو با کی دوورتی شت و آت حال تو بول تام فریدان دا خیلی زمان کی دوورتی گلی میت ولی گلی گیورگی خیلی زمان نمری آتی حال تو با انگاریشی تورمیتی ترا حال تو با سازگاری بود سامی بورتی سه سامی بورتی داد سینا ولی داد حال تو بولتا کندی اینی نیست صورت دام انگاریشی تمار سخت دن می تو کس پیروانه نخویس از دامه خودت رو توی ساتوی شم دکی سمت ردیال ماشین زل انگاریشی که تنها بره با آخ اصلا شد زل سمت ردیال ماخل بورتی لما Tak se kruhle má. Nejste tu jeho? Tá. Jezka, když tam máte měru jenom velma, vám tam chceli supalma? Poli chceli supali numery dva, santré dia, angariši, tormeti, tati. Ale to bude ještě teho? Devětit skrametry ani. Šetěva, ale to byl tam předan. Chyladze. Tím šelejšili. Atma tím šelejšili, tak sametí tati, leva tím šelejšili, jsme chute goli. Chal tu boskundím. Goli tím šelejšili, chal tu bo numeri chuti. Angariši sametí tati, chal tu bos prometi za zagyblot. Šefodri jsme ore nachyli, jsme tormete tuti, sametí tati, kurav, chal tu bo kachlepci. Սամտրետի էլ միշտեղ ասեղ խոմերիքի, ոտ չխրամետրի անի վերմ ու աստրոմանջ զոնաշի շեսուլա, կա ատամաշև է նեխրամ չխրամետրի են Սամտրետի էլ խելբուրտել էլի, կուրավ խոմերիքի բուրտիտ, ապրիդոնի ձե, խոմերիքի, Ապրիդոնիձ է, ադիրած է, հազ զիլով դա թեուզածիս մարդուլ էվ գատացեմ իզգակետեմ զարգամովի դա սալդում ու էլ թա կիդևերթի սապի կոնչատեղա դա խելադիս կիդևերթի գոլի ռիգիտ մե ոտխետ ուկա ոտխի բուրկի դա Adiradze, ik padjena puti dan stilov da šete oši čartos. Heda utage damri gebeli, sam tredi elta damri gebeli, mi Georgi Heli Supali, mi ti tebe se sakutari gundi stelbur telem, se uardi dias, tari gebi če ušo mojdanze. Atma onda, otkburti ani upirate sovi zamokačat Helburči. Arstu ise i olija, tumca, سامی بورتی سامو کاش هستم تریال ما خیر بورتی لما پیروی نخواهیم ورشی که موافق خس، امجرد که انگاریشی، قبلوزه تخمیتی تخمیا، و آوتخی بورتی تیم کپه بیان سال تو بله خیر بورتی لبی تین، اسینی آریا استورد بورتی تا ایت قبل موریگی شته ویس، ارگانیزه باس، تیم شلیشیلی، اکنون دارسا ولیزه میگو بورتی،
გარბენი გააკეთა დასავლეთზე და დაკარგეს ეს კურთი შეხვედრის პირველი ნახევრის მე-14 წუთი 14:10 14:10 წინ წალტუბოელთა წალტუბოელი ხელბურთელები არიან ხომერიკი დიდია ხომერიკი მარცხენა ფრთიდან კარგად ჩართო შეტევაში ხელისუფალი კალმეორებითი დარტყმა ის გააკეთა მათმა მეცხრე ნომერმა თემურ თევზაძემ და 14:11 გოლი თემურ თევზაძეს ამტრედია ნომერი 9 ანგარიში 14:10 თევზაძის პირველი გოლი გახლავთ ეს დღევანდელ თამაში 14:11 არის ანგარიში 14:11 სამი ბურთის ყოვობით არის წინ წალტუბოს პრომეთე ხელაძის წინააღმდეგ იღუღება ეს თამაშის წესები ჯიმშელეიშვილი დასავლელიძე გავ ჯიმშელეიშვილი ხელაძე ჯიმშელეიშვილი გაიყვანა კარგად დასაწყმელი პოზიციაზე თუმცა არ შეუშვეს ზონაში სამტრედიალმა ხელბურთელებმა ხომერიკმა კარგად გადაუკეტა შეუზღუდა მას ეს სივრცე კვლავ გაბურთს ათამაშებენ სამტრედიალები ხელაძე თვითონ ცდა შეტევა არ გამოუვიდა გავ ხელაძე ბურთით წალტუბოელები გაათამაშებენ 17-19-იანს ხელაძე ჯიმშელეიშვილი და კიდევ ერთი გოლი მშვენივრად ითამაშა ლევი ჯიმშელეიშვილი წალტუბოელთა მეხუთე ნომერმა რიგით მე-6 გოლი მიითვალა საკუთარ ანგარიშსა და 15:11 გოლი ლევან ჯიმშელეიშვილი ნომერი 5 ანგარიში 15:11 სრულება მოხდა წალტუბოს სამტრედიელთა გუნდის კარებში მე-16 ნომრით გამოვიდა 22 ნომრით მოთამაშე ლუკაშვილიძის ნაცვლად ლაშა ფახურიძე მოკმა ყოფილვა საკუთარი გუნდის კიპერის თამაშით სამტრედიელთა დამრიგებელი შეცვალა მან გუნდის კიპერი ახლა სამტრედიელთა შეტევა მიმდინარეობს და შენივრად ითამაშა იქ სილაგაძე სეივი სილმა ისინი 15:11 მარცხდებიან მართალია დღევანდელ შეხვედრაში მაგრამ ახლა რომ იტყვიან წალტუბოს პრომეთეს ერთ-ერთი წამყვანი ხელბურთელი მე-15 ნომერი მიხეილ გველესიანი გამოაკლდა და ამის გამო ალბათ სწორედ ამ დარიგებებს მითითებებს აძლევს ახლა სამტრედიელთა დამრიგებელი თუ როგორ უნდა გააგრძელონ ახლა მათ შეტევა მეტოქე გუნდის კარის მორთულებით რათა შეძლონ აო 4-ფრთიანი ოპერატესობის ამოკვრა როგორ ხედავთ მიმდინარეობს პირველი ნახევრის მეორე ნახევრის 17 წუთი 15:11 ანგარიში წინ წალტუბოს პრომეთე გახლავთ матчи. Хемзадзе. Аке Дидия. Миса гадацема Дидия. Дидия. Хелисопали. Каргат итамаша ик та шенери сейви силагазис. Сейви силагазе цалтуго. მე-18 წუთი 15:11 15:11 ძალზე კარგი ბურთი აიღო ახლა წალტუბოელთა კარის დარაჯმა იური სილაგაძემ რომელიც ასევე საქართველოს თავის ასაკობრივ ასაკთან შეტაებით საქართველოს ნაკრების გუნდებს იცავს საქართველოს ასაკობრივ ნაკრების ძირითადი კიპერი გახლავთ იგი შენიურად ითამაშა იური სილაგაძემ შენიერი ბურთი აუღო წალტუბოელთა მე-6 ნომერს გიორგი აფრიდონიძეს და კაცნაკური წარმოადგენს ფეხბურთელები ათამაშებენ ბურთს გარბენი დაკარგა მეტონიძემ ბურთი აითამაშებენ ახლა ისინი ბურთს აფრიდონიძე დიდია ხომერიკი დიდია აფრიდონიძე დიდია და 17-იანი დარტყმა დაინიშნა ახლა წალტუბოელთა კარში და თორიკე დარსაველიძე იქნა გაძევებული. გაძევება 2 წუთი თორნიკე დარსაველიძე წალტუბო. ხელისუფალი ემზადება 17-იანი შესასრულებლად, დარტყმა ხელისუფალი და
კლავა აცილა ეს მისი მეორე გამოუყენებელი 17-მეტრიანი გახლავთ მატჩის მეორე ნახევარში ხელისუფალმა ვერ შეძლო კიდევ ერთი შანსის გამოყენება შეხვედრის მეორე ნახევრის 19 წუთი 15-11 15-11 წყალტუბოს პრომეთე 4 ხელბურთელით იმყოფება ახლა მოედანზე ისინი ათამაშებენ ბურთს მეტონიძე შეუტია მეტონიძე იქ კარგი ორი შანსი ჰქონდათ ახლა სამფედიერ ხელბურთელებს ამ შეხვედრაში ანგარიშის შემცირებისა მაგრამ შენი არის სეივი დააკეთე გამეორებით გახმა და კაცნაკურმა წყალტუბელმა ხელბურთელებმა კერძოდ ეს იყო ლევან ჯიმშელეიშვილი კიდევ ერთხელ დაალაშქრა მეტოქის კარი გოლი ლევან ჯიმშელეიშვილი წყალტუბო ნომერი 5 ანგარიში 16-11 წყალტუბოს პრომეთეს სასარგებლოდ სამფედიელთა შეტევა ერთი ხელბურთელი უკვე დაუბრუნდა წყალტუბელთა იგებს კერძოდ მოედანზე შემოვიდა მეოთხე ნომრით მოთამაშე ნოდარ ბაბუნაშვილი უკვე 6-5-ზე თამაშობენ სამფედიელი ხელბურთელები ისინი უტევენ და კიდევ ერთი 17-მეტრიანი დაინიშნა ახლა კიდევ ერთი 17-მეტრიანი წყალტუბელთა კარში და კიდევ ერთი გაძევება გააძევებული იქნა წყალტუბელთა ეცხრე ნომერი ირაკლი ქაშიბაძე ნახოთ ახლა ვინ შეასრულებს ამ 17-მეტრიანს ნუ როგორც გახსოვთ წინა 17-მეტრიანის გამოყენება ხელისუფალმა შეძლო ამჯერად რევალ დიდი ემზადება 17-მეტრიანი შესასრულებს და მისი დარტყმა ზუსტი გამოდგა დიდია დიდიამ გაიტანა გოლი ანგარიში 16-12 გოლი რევალ დიდია სამტრედი ანგარიში 16-12 წყალტუბოს სასარგებლოდ იახ იმას მოგახსენებთ რომ ამ მატჩის დასრულების შემდეგ გამართება არამარტო ჩემპიონატის არამარტო ამ ტურის არამეთლიანად ჩემპიონატის ცენტრალური მატჩი რომელშიც ერთმანეთს შეხვდებიან სატურნირო ცხრილში პირველ მეორე ადგილზე მყოფი გუნდები ბათუმის შავი ზღვის ფიჭები და ქუთაისი 2015 გუნდები რომლებიც და კიდევ ერთი 17-მეტრიანი დაინიშნა ახლა წყალტუბელთა გუნდის კარში 16-12 კიდევ ერთი წესის დარღვევა როგორც იცით 4 ხელბურთელით იმყოფებოდნენ წყალტუბელები მოედანზე თუმცა და კიური სილაგაძე მითამაშა მშვენიერი კარგად სეივი ური სილაგაძე წყალტუბო შეხვედრის მეორე ნახევრის 21 წუთი მიმდინარეობს ანგარიში გახლავთ 16-12 16-12 ბოლო დანიშნულის 3-17-მეტრიანიდან 2-ის გამოყენება ვერ შეძლეს სამფედიალმა ხელბურთელებმა და კიდევ ერთი ტაიმაუტი ამჯერად წყალტუბელთა გუნდის დამრიგებელმა აიღო. ანგარიში კი გახლავთ 16-12, 16-12 წყალტუბოს პრომეთეს სასარგებლოდია. ამ მატჩის დასრულების შემდეგ 16:00-ზე 00:00-ზე გამართება არამარტო ამ ტურის და ამ დასავლეთის ტურის ცენტრალური არამეთლიანად ჩემპიონატის ცენტრალური მატჩი, რომელშიც ერთმანეთს შეხვდებიან ქუთაისის 2015 და ბათუმის შავი ზღვის ფიჭები, შარშანდელი ჩემპიონატის ფინალისტები გუნდე მაშინ გახლავთ გახსოვთ ალბათ ძალიან დაძაბული დრამატულ შეხვედრაში მხოლოდ 17-მეტრიანების შედეგად იქნა გამოვლენილი საქართველოს 2017-2018 წლების ჩემპიონი და დიდი სავარაუდოა მართალი ამი ამითი არ ვაკნინე სატურნირო ცხრილში მე-4 ადგილზე მყოფ თბილისის პეგასა და დიმედი ესტეუ თელავს მათ შესაძლებლობებს მაგრამ იოლი შესაძლებელია რომ წლევანდელი 2018-2019 წლების საქართველოს ჩემპიონატის ფინალშიც იგივე წყვილი ვიხილოთ ბათუმის შავი ზღვის ფიჭები და ქუთაისი 2015 მაგრამ თხევანდელ მატჩს ძალიან დიდი პრინციპული მნიშვნელობა აქვს იმიტომ რომ დარჩენილი არის კიდევ ერთი აღმოსავლეთის ტური დარჩენილი არის კიდევ ერთი საერთო გაერთიანებული ტური და ამ ტურში უნდა გაერკვეს იმ ფინალური 4-ის ვინაობა რომელიც შემდეგ პლეიოფებში გააგრძელებს ვინაობას თუმცა თუ დღეს მოახერხეს ქუთაისელმა ხელბურთელებმა მეტოქის დამარცხება ისინი კიდევ ერთი დამარცხების მიყენება შეძლებენ მეტოქეზე მათ მხოლოდ გრაფაში ერთი დამარცხება უწერიათ ბათუმელ ხელბურთელებს ამ ჩემპიონატში და ეს მარცხით მათ ქუთაისი 2015-დან მიიღეს მართალია ეს გუნდები ორჯერ შეხვდნენ წევანდელ გათამაშებაში ერთმანეთს თუ პირველ წრეში 34-31 ბათუმმა შეძლო ქუთაისელთა დამარცხება უკვე განმეორებით შეხვედრაში 34-29 დაამარცხა ქუთაისმა ბათუმის შავი ზღვის ფიჭები და ამის შედეგად ამის და მიუხედავად ქუთაისმა კიდევ ორი მატჩი წააგო მიმდინარე გათამაშებაში ერთი პეგასთან ერთი იმედი ესტეუ თელავთან და ამის გამო მათ შორის ხაობა ახლა სატრულო ცხრილში 4 ქულა თუმცა ყველაფერი წინ არის
ნახოთ როგორ განვითარდება მოვლენები ამ მატჩში ჩვენ კი დაუბრუნდით ამ თამაშს სადაც ანგარიში არ შეცვლა ისევ ანგარიში 4-ბურთიანია 16-12 წალტობოს შავი ზღვის პრომეთეს სასარგებლოდ შეხვედრის მეორე ნახევრი 23 წუთი მიმდინარეობს წალტომელთა შეტევა ეს ბურთი არ ითვლება 19-იანი დაინიშნა ხა სამტრედიელთა კარის მიმართულებით ისინი გაითამაშებენ ამ პრომეტრიანს მათი მეოთხე ნომერი ნოდარ ბაბუნაშვილი უტევს და მშვენივრად ითამაშა სამპრედიატეტი და გარმეორებითი შეტევა და გოლი დასაველიძე დასაველიძის ისევ ერთი გოლი 17-12 გოლი თორნიკე დასაველიძე ნომერი 11 წალტუბოს ანგარიჩ 17-12 წალტუბოს პრომეტეს სასარგებლოდ აქ კიდევ ერთი 19-იანი შეხვედრის 23 მეორე ნახევრის 23 წუთი მიმდინარეობს 17-12 უკვე 5 ბურთით გავიდნენ წალბურთელი ხელბურთელები წინ 5 ბურთი ეს ასეთი შეხვება ნამდვილად არ ყოფილა დღევანდელ შეხვედრაში იყო პერიოდი სამტრედი წალბურთელი ხელბურთელები იყვნენ 3 ბურთით 4 ბურთით წინ მაგრამ 5 ბურთიანი უპირატესობა შეხვედრაში პირველად დაფიქსირდა 17-12 წალტუბოს პრომეთე გათამაშების აუტსაიდერი შეხვედრის საწინააღმდეგოში ბოლოდან მეორე ადგილზე სეივი ორი სილაგაძემ შვენიურად ითამაშა სილაგაძემ ახლა კიდევ ერთი ბურთის გატანის საშუალება არ მისცა სამტრედიელთა მეცხრე ნომერ დემურთევზაძეს და ანგარიშის ხეობა კვლავ შენარჩუნებული იქნა 17-12 შეხვედრის მეორე ნახევრის 23 წუთი ბურთი წალტუბელი ხელბურთელები არიან დია საწინააღმდეგოში ბოლო ადგილზე მყოფ წალტუბო მეშვიდე ადგილზე მყოფ სამტრედიას 5 ბურთიანი უპირატესობით ამარცხებს შეხვედრის დასრულებამდე 7 წუთი არის დარჩენილი და ალბათ იოლ უკვე თავისუფლად შეგვიძლია იმის თქმა რომ მართალია ხელბურთში ყველაფერი ამოსორნელი შეიძლება მოვლენები მოედანზე კიდევ სპოკუნა განვითარდეს ისე რომ ცალკე სამტრედიალმა ხელბურთელებმა მოახერხონ ამ შეხვედრაში გარდატეხის შეტანა მაგრამ ვიწუჩი ამის გაკეთება რა თქმა უნდა ცოტა შეუძლებელია სამტრედიელები გადადიან შეტევაზე აფრიდონიძე კარგად გაჭრა შეტევაზე ხომერიკი და უკვე განგარიში შეობა 4 ბურთიანი გახდა სწრაფი კონჩეტევა სამტრედიელი ხელბურთელებისა აფრიდონიძე სწრაფ შეტევაზე გაიყვანა ხომერიკი მეკარეს იური სილაგაძე შეაწოვა 1-1 გიორგი ხომერიკი და ანგარიში უკვე 4 ბურთამდე შემცირდა 17-13 გოლი გიორგი ხომერიკი სამტრედია ნომერი 3 ანგარიში 17-13 წალტუბოს პრომეთეს სასარგებლოდ კიდევ ერთი 19-იანი გაითამაშებენ აქ როგორც იცით შეხვედრის მეორე ნახევრის 19 წუთზე სამი გაძევების შედეგად წალტუბელმა ხელბურთელებმა წამყვალი ხელბურთელი 14 ნომერი მიხეილ გოლესიანი დაკარგეს თუმცა ამის მიუხედავად მათ მოახერხეს ძალების მობილიზება რა დაანაწილეს ძალები ყონარაერეთ მოედანზე ისინი ერთი პერიოდი მოედანზე რამოდენიმეჯერ 4-5 ხელბურთელიცაც კი დარჩნენ მაგრამ მიუხედავად ამისა გაზდას თავის სასარგებლოდ ახერხებდნენ და ამჟამად ისინი 4 ბურთიანი უპირატესობით ანგარიში 17-13 ამარცხებენ მეტოქეს შეხვედრის დასრულებამდე 5 წუთია დარჩენილი 5 წუთი 17-13 ალტუბოს პრომეთე ამარცხებს სამტრედიელთა კოლექტივს ისინი ათამაშებენ და ათამაშებენ ხაბუს დასაველიძე ხელაძე და მშვენიერი სეივი განახორციელა ფახურიძემ სეივი ფახურიძე სამტრედია წალტუბოს შეტევაზე ისინი ფლობენ ახლა ბურჯი შელეიშვილი ხელაძე ხელაძე 19-იანი უხეშად ითამაშეს ხელაძის წინააღმდეგ იქ შედავ წალტუბელთა რიგებში მესამე ნომრით როგორ მან ბაბუნაშვილი გამოჩნდა შეტევა ჯიმშელეიშვილი და დღევანდელი მატჩი საუკეთესო ნამდვილად საუკეთესო მოთამაშე ლევან ჯიმშელეიშვილი მშვენივრად თამაშობს საკუთარ ანგარიშზე მან რიგით მეორე ბურთი მიითვალა და საკუთარი გუნდით 18-13 დააწინაურა ლევან ჯიმშელეიშვილი წალტუბო ნომერი 5 ანგარიში 18-13 წალტუბოს პრომეთეს სასარგებლოდ სამტრედიელთა შეტევა და აფრიდონიძის გოლი აფრიდონიძემ გაიტანა გოლი 18-14 გახდა ანგარიში 18 თუმცა არა ეს გოლი არ ჩაითვალა და როგორც ხედავთ არბიტრი მიუთითებს რომ აბა 17-იანი საჯარიმო დაინიშნა ახლა წალტუბელთა კარებში და ხომერიკი შეასრულებს ამ 17-იანს ანგარიში არ შეცვლა 18-13-ია და აქ სილაგაძემ ითამაშა მშვენივრად სილაგაძე სეივი
დიახ ის ბურთი არ ჩაითვალა 7 მეტრიანი დაინიშნა წყალდუბელთაში კარში და კომერიკმა მორიგი 7 მეტრიანის გამოყენება ვერ შეძლო თუ არ ვწდები და თუ მეხსიერება არ მღალატოს დაახლოებით მეოთხე 7 მეტრიანის გამოყენება ვერ შეძლო სამტრედიალმა ხელბურთელმა მეორე ნახევარში მეოთხე 7 მეტრიანი გახდა სწორედ წყალდუბელთა კიპერის იური სილაგაძის ნადალი სტრაფ კონჩეტავაზე გადადიან სამტრედიალები ხელისუფალი და კიდევ ერთი მშვენიერი თამაში სილაგაძის წრიდან სილაგაძე სეივი სილაგაძის ბურთის სახეში მოხდა მშვენიურად თამაშობს წყალდუბელთა მეკარე იური სილაგაძე ანგარიში კვლავ უცვლელია 18-13 და შეხვედრის მეორე ნახევრის 27 წუთი მიმდინარეობს 27 წუთი ხუთბურთიანი უპირატესობით წინ წყალტუბელი ხელბურთელები არიან და ისინი ამ თამაშის შემდეგ დანამდვილებით შემიძლია უკვე ვთქვა რომ სატურნირო ცხრილში მეტოქეს ადგილებს გაუცვლიან და სამტრედიელთა გუნდი გოლო საფეხურზე გადაინაცვლებს სამყარო წყალტუბოკი მეშვიდე საფეხურზე გადავა ფოტაშორის მინდა აღვნიშნო რომ სწორედ წინა წელს მე7 საფეხურზე დაასრულეს სატურნირო გათამაშება წრეში გათამაშება წყალტუბელთა ხელბურთელებმა მათ ლევანდელ გათამაშებაში პირველი წრის შეხვედრაში ფრედ 26-26 ეთამაშეს პირველი მატჩი 28-25 დამარცხდნენ პირველი მატჩი სამტრედიელებთან ხოლო მეორე წრეში კი 26-26 ეთამაშეს ფრედ მათთან 4 ქულის აღება შეძლეს მაგრამ ერთი ფრის აღება სამტრედიელებმა მოახერხეს სპორტუნთან, რის შედეგადაც ისინი ერთი ბურთით, ერთი ქულით წინ იყვნენ სატურნირო წრეში სამტრედიელებზე. და ამის გამო 4 ქულით სამტრედია იყვნენ მე7 საფეხურზე, მე8 საფეხურზე კი წყალტუბო. ეხლა კი ამ გამარჯვების შემდეგ წყალტუბოელებს უკვე სატურნირო წრეში ორი გამარჯვება ექნებათ, ერთი ფრე და 14 წაგება, ხოლო სამტრედიას კი ერთი მოგება ორი ფრე და 14 წაგება, რის გამოც ისინი საკუთარ ცხრილში ადგილებს გაცვლიან. წყალტუბოელი ხელბურთელები ფლობენ ბურთს. კარგი შეტევა აქვს ნოდარ ბაბუნაშვილის წრიდან და ნოდარ ბაბუნაშვილმა პირველი გოლი ჩაიწერა თავკარ ანგარიში. გოლი რომან ბაბუნაშვილი წყალტუბო ანგარიში 19-13. 6 ბურთით დაწინაურდა 6 ბურთით წყალტუბოს პრომეთე და ამ მატჩში გამარჯვებულის მინაობა უკვე საბოლოო ცნობილია. როგორც ხედავთ, ხელბურთელი გააძევეს აქ სამტრედიელთა რიგებში, კერძოდ ეს გახდათ მათი მეცხრე ნომერი გიორგი თევზაძე და სამტრედიელი ხელბურთელები მოედანზე კაცნაკრულები დარჩნენ. ისინი 6 ბურთით მარცხდებიან. კედავ კაცნაკრულები დარჩნენ მოედანზე, თუმცა ისინი ასრულებენ ახლა 7 მეტრიან დარტყმას, კერძოდ ამას ვახტანგ ხელისუფალი გააკეთებს, ხელისუფალი დარტყმა და არის. გოლი ვახტანგ ხელისუფალის სამტრედია ნომერი 8 19 შეხვედრის მეორე ნახევრის 29 წუთი დაიწყო. ხუთბურთიანი უპირატესობით ამარცხებს. წყალტუბო მეტუხეს ისინი გაათამაშებენ ახლა ბურთს, რა თქმა უნდა მათ არც ათარ ეჩქარებათ, ისინი გინჯათ ჩაათამაშებენ ამ ბურთს ჭიმშელეიშვილი ხელაძე თვითონ სადა შეტევა, თუმცა ის ხელაძე გადაცემა გააკეთა ჯიმშელეიშვილის მიმართულებით ლევან ჯიმშელეიშვილი, რომელმაც სანგარიშზე დღეს 8 ბურთი იგი დღევანდელი მატჩის გუმბარდელი გახლა და აი ჩემი სიტყვის დასამტკიცებლად კიდევ ერთი გორდი მიითვალა ჯიმშელეიშვილმა, რიგით მეცხრე 20-14 წყალტუბოს პრომეთეს სასარგებლოდ. გოლი ლევან ჯიმშელეიშვილი ნომერი 5 წყალტუბო 9 ბურთი დღევანდელი მატჩის საუკეთესო მოთამაშე, საუკეთესო თავის მეკიპერ გუნდის კიპერთან ერთად იური სილაგაძესთან ერთად, რა თქმა უნდა სწორედ ჯიმშელეიშვილი და სილაგაძე ძალიან კარგად ითამაშეს მათ წყალტუბოელთა რიგებში და მათი დღევანდელი ეს გამარჯვება სწორედ მათ წისქვილზე ასხამს წყალს. ამასობაში წავიდა მატჩის ბოლო წუთი, დაიწყო მატჩის ბოლო წუთი და კიდევ ერთი 7 მეტრიანი დაინიშნა ახლა წყალტუბოელთა კარში. ისევ ხელისუფალი მიდის ბურთთან, როგორც გახსოვთ წინა 7 მეტრიანის გამოყენება მან შეძლო, თუმცა და კიდევ იური სილაგაძე კი მე5 აღებული 7 მეტრიანი მეორე ნახევარში. სეივი სილაგაძე წყალტუბო 20-14 6 ბურთიანი უპირატესობით ამარცხებს წყალტუბო მეტოქეს. 30 წამი დარჩა
შეხვედრის დასრულებამდე ალტუბელი ხელბურთელები ათამაშებენ ამბულს თიმშელეიშვილი აბუნაშვილი მეტონიძე თიმშელეიშვილი ხელაძე კიდევ ერთი 19-იანი დაინიშნა შენურად თამაშობს დღევანდელ მატჩში გუნდის კოკიპერი იური სილაგაძე რომელმაც მეორე ნახევარში 5-17-იანი საღება შეძლო ან ასევე არაბურთ არაერთი ბურთი აუღო მეტოქეთა გუნდის თავდამსხმელებს და მასთან ერთად შვენიერი მატჩი ჩაატარა ლევან ბიბიძემ. Ях დასრულდა მატჩი, დასრულდა იგი ანგარიში 20-14 წალტუბოს პრომეთეს სასარგებლოდ. მიულოცო წალტუბელ ხელბურთელებს დღევანდელი გამარჯობა. დღევანდელი მატჩის რეპორტაჟი მიხვდა ჯემალ ფიცხალევას, გადაჩენის რეჟისორი გახლავთ გია ვაშაკიძე. ჩვენ შევისვენოთ დაახლოებით 9:30 საათი, 16 საათიდან კი დაიწყება ცენტრალური მატჩი ბათუმის შავი ზღვის პიჭები, ქუთაისი 2015 დროებით პატივცემულო ტელემაყურებელი.